მაქვს მკერდს მიდებული ქნარი როგორც მინდა, ჩემთვის დიდებული სხივი გამოვრწყინდა. მკვიდრად ააშენა, ვინაც ააშენა და ცით დაამშვენა დიდი ნიკორწმინდა. გზნებით დამკარგავი გრძნეულ ჩუქურთმებით, ქარგით დამქარგავი ნაზი შუქურთმებით, ნეტა ვინ აზიდა, ან როგორ აზიდა, რა ხელმა აზიდა მაღლა ნიკორწმინდა. რა განძი გქონია, რა მხნე, რა მდიდარი, ჟღერს ქვის ჰარმონია, დარობს რა მდიდარი, კარგად გამოჰკვეთა, ვინაც გამოჰკვეთა, სიბრძნით გამოჰკვეთა მძლავრი ნიკორწმინდა. აქ რომ თაღებია სვეტთა შეკონება, ისე ნაგებია სიზმრის გეგონება. ნეტა ვინ ააგო, რა ნიჭმა ააგო, რა მადლმა ააგო სვეტი ნიკორწმინდა. გრძნობ ვით დიადია 12 სარკმელი, ხაზებში ანთია ცეცხლი მისარქმელი, ნეტა ვინ აანთო, რომ გრძნობით აანთო და წლებს გადაანდო ნათლად ნიკორწმინდა. ხვეულთ დიადება ვხედავ რა უხვია, დრომ მას დიადემა კრძალვით შეუხვია. ნეტა ვინ მოჰქარგა და როცა მოჰქარგა, შიგ მიხკარგ მოჰკარგა გზნება ნიკორწმინდა. მკვეთრი და მოქნილი ხაზთა დასრულება არის ამოთქმნილი ნატვრის ასრულება. ეს ის სიმკვეთრეა, ეს ის სიმდიდრეა, რაითაც მკვიდრია ძეგლი ნიკორწმინდა. შენი სულ მნათისად ასვლა ეროვანი, ყელი გუმბათისა მაღალღეროვანი, ცამდის აღერილი, ნებით აღერილი, სათნოთ აღერილი, გშვენის ნიკორწმინდა. მზე რა ქართულია სივრცის დაუნჯებით, თვალი გართულია ფთიან ფასქუნჯებით, ფთები გინდა, კიდევ ფთები გვინდა, გინდა დაეუფლო სივრცეს ნიკორწმინდა. შენ ფთა მოღუღუნეს ჟამთა სიმაღლეზე, ჩვენი საუკუნე გიცავს უახლესი, მძლავრი ხელოვნება, ხალხის ხელოვნება, ბრწყინავს საქართველოს ქებად ნიკორწმინდა.